გამოყენებით ევროპარლამენტმა პრაქტიკულად ხაზი გადაუსვა ქართველი ხალხის მიერ ბრძოლით და სისხლით მოპოვებულ დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს და შეურაცხყოფა მიაყენა საქართველოს სახელმწიფოებრიობის იდეას. რასა იუკნევიჩიენეს მიერ მომზადებული ანგარიშით ევროპარლამენტმა ფაქტობრივად განაცხადა, რომ საქართველოს ხელისუფლების ლეგიტიმურობის განსაზღვრის უფლება არა ქართულ ხალხს, არამედ ბრიუსელის პოლიტიკურ ბიუროკრატიას ეკუთვნის. რომ სწორედ მას შეუძლია გადაწყვიტოს, ვინ უნდა მართავდეს საქართველოს და რომელი ხელისუფლებაა მისთვის მისაღები. ეს წარმოადგენს დემოკრატიის ფუნდამენტური პრინციპების უარყოფას. დემოკრატია ეფუძნება ხალხის სუვერენულ ნებას, ხოლო ევროპარლამენტი პრაქტიკულად ამტკიცებს, რომ საქართველოს ხელისუფლება ქართველი ხალხის არჩევანის ნაცვლად ევროკავშირის პოლიტიკური ელიტის ნდობით უნდა განისაზღვროს. ასეთ მიდგომაში იკვეთება არა თანასწორ პარტნიორთა კავშირის, არამედ ფეოდალური ვასალიტეტის ლოგიკა, რომლის მიხედვითაც სუვერენიტეტი ხალხის ბუნებრივი უფლება კი არ არის, არამედ ზემოდან მინიჭებული პრივილეგიაა. ამგვარად, პრაქტიკულად ევროპარლამენტმა თავის ბოლო ანგარიშში თავი გაუტოლა რუსეთის საოკუპაციო პოლიტიკას. მაშინ, როდესაც რუსეთი უარყოფს საქართველოს სუვერენიტეტს ქვეყნის ტერიტორიის მეხუთედზე, ევროპარლამენტი უარს ამბობს აღიაროს საქართველოს სუვერენიტეტი მის მთელ ტერიტორიაზე. უპრეცედენტოა ისიც, რომ ევროპარლამენტი საქართველოს ყოფილ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, რომელსაც მოქმედი კონსტიტუციისა და კანონმდებლობის საფუძველზე არ გააჩნია სახელმწიფო უფლებამოსილება, ქვეყნის ლეგიტიმურ წარმომადგენლად მოიხსენიებს, ხოლო ხალხის მიერ არჩეულ პარლამენტს, მთავრობასა და პრეზიდენტს დე ფაქტო ხელისუფლებად აცხადებს. მსგავსი დამოკიდებულება უპატივცემულობაა 2 100 000 ამომრჩევლის მიმართ, რომლებმაც საპარლამენტო არჩევნებში საკუთარი პოლიტიკური ნება გამოხატეს. ევროპარლამენტის რეზოლუცია მხოლოდ საქართველოს დემოკრატიულ ინსტიტუტებს არ უპირისპირდება. ის პირდაპირ ეხება საქართველოს სახელმწიფოს მეორე ისტორიულ საყრდენს, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას. ანგარიშში ეკლესიის მოხსენიება რუსული რელიგიური ქსელებისა და გავლენის ოპერაციების კონტექსტში წარმოადგენს ოფიციალური ევროპული ინსტიტუტის მხრიდან საქართველოს ეკლესიაზე პირველ ღია თავდასხმას და შეურაცხყოფას აყენებს მილიონობით მორწმუნის რელიგიურ გრძნობებს. ამასთან ეს საშიში პრეცედენტი აჩენს განცდას, რომ ევროპარლამენტს, როგორც სხვა შემთხვევაში, აქაც პირველს მოასინჯინეს ნიადაგი მსგავსი თავდასხმებისთვის. ქართული სახელმწიფოს სუვერენიტეტსა და ქართულ ეკლესიაზე ერთდროული შეტევა არსებითად არის შეტევა საქართველოს სახელმწიფოებრიობის იდეაზე. როდესაც ევროკომისია და ევროკავშირის წევრი ქვეყნების მმართველი პოლიტიკური ძალები ასე დეзинფორმაციასა და პოლიტიკურ დივერსიას დუმილით ან მხარდაჭერით პასუხობენ, მათ უნდა ესმოდეთ, რომ ისინი ვერ შეძლებენ თავად ხელი დაიბანონ და პასუხისმგებლობა ყველასგან მოძულებულ ევროპარლამენტს გადააბრალონ. ამიტომ ჩვენთვის პრინციპულია, რომ ევროკომისია თავშივე გაემიჯნოს ევროპარლამენტის მხრიდან ქართულ ეკლესიაზე ამგვარ უხეშ თავდასხმას. ევროპარლამენტის ბოლო რეზოლუცია კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ევროკავშირის ბიუროკრატიას ქმედითი ნაბიჯები აქვს გადასადგმელი საქართველოსთან დიალოგის აღსადგენად. ამისთვის აუცილებელია შეწყდეს ქართველი ხალხისა და საქართველოს ეკლესიის მიმართ მტრული რიტორიკა, დასრულდეს დეзинფორმაცია საქართველოს დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლების წინააღმდეგ, სრულად იქნეს აღიარებული საქართველოს სახელმწიფო სუვერენიტეტი და განუხრელად იქნეს დაცული საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპები. ფარისევლობაა, როდესაც ერთი მხრივ ევროპარლამენტი უკრაინის სუვერენიტეტის დარღვევას გმობს, ხოლო მეორე მხრივ თავად ცდილობს საქართველოს ხელისუფლების ლეგიტიმურობის საკითხი ქართველი ხალხის ნაცვლად გადაწყვიტოს. საერთაშორისო სამართლისა და ხალხთა თვითგამორკვევის პრინციპების ასეთი შერჩევითი გამოყენება ნიშნავს, რომ ევროპარლამენტი უარს ამბობს სახელმწიფოთა თანასწორობისა და ხალხთა თავისუფალი ნების პატივისცემაზე და მსოფლიოს იმ ეპოქისკენ აბრუნებს, როდესაც ხალხების ბედს მეტროპოლიები განსაზღვრავდნენ და არა თავად ამ ქვეყნის მოსახლეობა. მადლობა. ბატონო შალვა, ბევრი ისაუბრეთ ევროპარლამენტთან დაკავშირებით და თქვით, რომ პირველი მოასინჯინეს, ესე ვთქვათ, ნიადაგი თავდასხმასთან დაკავშირებით და გუშინ ვნახეთ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია, რომელსაც აქტიურად საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ გადაწერილია ევროპარლამენტს.. პარლამენტისგან. როგორ შეაფასებთ ამ რეზოლუციას, იგივე მოთხოვნები, იგივე მოწოდებები, რის გამოც საქართველოს საფეხბურთო ფედერაციამ უკვე უარი თქვა პასესთან თანამშრომლობაზე, რასთან გვაქვს საქმე ახლა ამ პოლიტიკას, რატომ შევერთდა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა? უპირველეს ყოვლისა, მე მგონი ყველასთვის ცხადია, რომ ევროპარლამენტი და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა ერთმანეთისგან არსებითად აღარ განსხვავდება. ეს არის ერთი და იგივე პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც მართავს ამ ორივე ინსტიტუციას და აქცევს იარაღად ქართული ხალხის წინააღმდეგ საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგის გასატარებლად. ორივე ინსტიტუციაში წამყვან ჯგუფს წარმოადგენს ევროპული სახალხო პარტია და სხვა ასეთი ჯგუფები და ორივე ეს ინსტიტუცია იმართება ერთი პოლიტიკური ცენტრიდან, რომელსაც თავისი მავნე გეგმები აქვს საქართველოსთან მიმართებით. ამიტომაც არის, რომ ფაქტობრივად ეს არის ერთმანეთისგან გადაწერილი ტექსტები, იქნება შთაბეჭდილება, რომ მომხსენებლები რაღაც ერთ ჩატში არიან და ერთად მათ უზიარებენ და უგდებენ ტექსტებს, რომელიც შემდეგ უნდა გაჟღერდეს სხვადასხვა რეზოლუციებით თუ ტექსტებით. ამიტომაც არის, რომ ჩვენ თავშივე ვნახეთ, რომ პასესთან მიმართებით, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეასთან მიმართებით, მაშინ როდესაც მათ დაარღვიეს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპი, სუვერენიტეტი, რომ ხალხმა თავად გადაწყვიტოს ვიც იყოს მათი ხელისუფალი, დაარღვიეს და დღემდე არღვევს ამას პასე, რა თქმა უნდა, ჩვენი დელეგაცია ამიტომაც არ მონაწილეობს. რაც შეეხება შინაარსობრივ საკითხს, ხაზგასასმელია ერთი რამ, რომ ევროპარლამენტის ბოლო რეზოლუცია არის პირველი ოფიციალური ევროპული ინსტიტუციის პირველი ოფიციალური ტექსტი, სადაც მოხდა ღია თავდასხმა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაზე. და მე ვფიქრობ, რომ სხვა შემთხვევებიც რომ გავიხსენოთ, რომ ევროპარლამენტს, რომელსაც ასე დროს ყველაზე უხეშ, ყველაზე ანტიქართულ ნაბიჯებს ადგმევინებენ ხოლმე, ამ შემთხვევაშიც მოასინჯინეს ნიადაგი საქართველოს ეკლესიაზე სამომავლო თავდასხმებისთვის. თუ კი აქამდე ეს თავდასხმები იყო ინდივიდუალური ხასიათის, გახსოვთ გერმანელი პოლიტიკოსი, საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე ბუნდესტაგის მიხაელ როთი, რომელიც თავს დაესხა ქართულ ეკლესიას, გახსოვთ სხვათა განცხადებები მსგავსი ინდივიდუალური, დღეს ჩანს, რომ ეს არის გადადიან უკვე შემდეგ ეტაპზე, ქართულ ეკლესიაზე თავდასხმის შემდეგ ეტაპზე და ევროპარლამენტს, როგორც ყველაზე მოძულებულ ინსტიტუციას, მოასინჯინეს ნიადაგი. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ევროკომისიამ, ევროკავშირის ელჩი საქართველოში აქვე გაემიჯნოს მსგავს თავდასხმას. აქ პილატესავით ხელს ვერავინ ვერ დაიბანს ამ უმსგავსო ქცევაში ქართული ხალხის და ქართული ეკლესიის წინააღმდეგ, ამიტომ კიდევ ერთხელ ამ საქართველოს ეკლესიაზე ევროპარლამენტის მხრიდან თავდასხმის არ გამიჯვნა ნიშნავს მასზე დათანხმება და სწორედ ასე განვიხილავთ სამომავლოდ ამგვარ მიდგომებს. რუმინეთის და მოლდოვის გაერთიანების პროცესი ოფიციალურად დაიწყო, როგორც ცნობილია, შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივა დეპუტატთა ქვედა პალატაში უკვე განხილვის გარეშე დამტკიცდა, ახლა სენატმა უნდა განიხილოს ეს პროცესი, რას ნიშნავს სუვერენიტეტის დაბმობა და შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივის დამტკიცება. ხო, ჩვენ იმას ვჩიოდით, რომ სამწუხაროდ ზოგიერთი ბრიუსელში ევროინტეგრაციას უყურებს როგორც სუვერენიტეტის შეზღუდვას და თურმე სუვერენიტეტის შეზღუდვა კი არა, საერთოდ სახელმწიფოს გაუქმებაზე მიდგა საქმე მოლდოვის შემთხვევაში. და როდესაც ადარებენ საქართველოს მოლდოვას, ნუ აი ეს არის ერთ-ერთი და მთავარი საკითხი, რაც თავშივე ხაზს უსვამს, რომ შეუძლებელია საქართველოს და მოლდოვის ევროპული ინტეგრაციის გზის ერთმანეთთან შედარება მაშინ, როდესაც მოლდოვის ხელისუფლებას არაფრად მიაჩნია საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობა და ფაქტობრივად აღიარებენ 35 წელი, აბა რას აშენებდნენ, რა ქვეყანას აშენებდნენ, რა სახელმწიფოებრიობას ქმნიდნენ, როდესაც ეხლა ამბობენ, რომ არანაირი მნიშვნელობა სახელმწიფოს სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას მათთვის, როგორც ჩანს, არ ქონია. ეს მათი ნება არის, მაგრამ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ ერთი რომ გვადარებენ, ადარებენ საქართველოს ევროპულ ინტეგრაციის გზას მოლდოვის გზასთან, ეს შეუძლებელია შეადარო, დავრწმუნდით სულ ყველა, რომ მოლდოვის ხელისუფლებას საკუთარი ქვეყნის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა არ მიაჩნია ღირებულებად. ჩვენ სხვა მდგომარეობაში ვართ, ჩვენ ათასწლოვანი სახელმწიფო, უწყვეტი სახელმწიფოებრივი ისტორია გვაქვს და ჩვენ ეხლა ასეთი დამოკიდებულება ქართველს ვერც კი დაესიზმრება, ნუ მიფიქროს, რომ შეუძლია საკუთარი სახელმწიფო გააუქმოს რაღაც ევროპული. იდეის გამო. ეს ერთი და მეორე, ეს აჩვენებს ერთ რამეს კიდე, რომ აჩვენებს რეალურად რა ხდება ევროკავშირის გაფართოების თემას. ეს აჩვენებს, რომ მოლდოვას, როგორც ჩანს, არ აქვს იმედი, რომ სერიოზული განზრახვები დგას ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით. მოლდოვას, რომელსაც ვხედავთ, რომ დემონსტრაციულად აცხადებენ რამის სანიმუშო მოწაფედ ევროინტეგრაციის პროცესში, ეს საუბარი, რომ საკუთარი სახელმწიფოს გაუქმების და რუმინეთის შემადგენლობაში შეყვანით შევიდნენ ევროკავშირში, ნიშნავს, რომ მოლდოვა ეძებს გვერდით შესასვლელს ევროკავშირში, ვინაიდან როგორც ჩანს, ის რაც გარეთ არ ითქმის, შიგნით ყველა ხვდება, რომ ევროკავშირის გაფართოების განაცხადი, ღია განაცხადს, როგორც ჩანს, ბრიუსელს ნელ-ნელა ეს განაცხადი უკან მიაქვს. ბატონ შალვა, ნაციონალური მოძრაობის შიდა პირისპირებაზე მინდა გკითხოთ, ნანტი ჟორჟოლიანი აკრიტიკებს ღიად ნაციონალურ მოძრაობას, უფრო მქონობას ეძახის და თავის მხრივ ხიდვას უძვირებენ ნაციონალურ მოძრაობაში, ასევე ნანტი ჟორჟოლიანს. აი ამ ურთიერთდაპირისპირების ფონზე თქვენ როგორ აღუყურებთ ამ პროცესს, რა გიძვირებთ იმას, რომ ახალი თავმჯდომარე უნდა აირჩიოს, რომელსაც პარტიის შიგნითვე აგებენ? მე გუშინაც ვთქვი, რომ მისასალმებელი არის ქალბატონი ჟორჟოლიანის მიამიტური გულწრფელობა, რომლითაც ის კვლავ თავის, ასე ვთქვათ, ახალ ამბიციებს აცხადებს პოლიტიკაში. მან განაცხადა, რომ ეს დღეები გამოიყენა იმისთვის, რომ ხალხთან, ოჯახებთან ურთიერთობა ჰქონოდა და აღმოაჩინა აგერ წლების თავზე, რომ თურმე ქართულ სუფრასთან, როდესაც ოჯახები, მეგობრები იკრიბებიან, პირველ სადღე ძელოს უფლის სადიდებელს ამბობენ. და შემდეგ მშვიდობას და საქართველოს და ეს სინამდვილეში ამან გვაჩვენა და დასვა დიაგნოზი, სად რამხელა უფსკრული არის აგენტურულ პოლიტიკურ ჯგუფებსა და ქართულ ხალხს შორის. რომ ადამიანებს ის კი არა რომ არ იციან რა ეკონომიკური საზრუნავი აქვს ხალხს, რა პოლიტიკური საზრუნავი აქვს, რა შიშები აქვს, რა ოცნებები აქვს, რაზე ფიქრობენ, ეს არათუ ეს არ იციან. ელემენტარული საბაზისო საკითხი არ იციან და ახლა აღმოაჩინეს, რომ ქართულ სუფრაზე პირველ სადღე ძელოთ უფლის სადიდებელი ითქმის. ასე რომ მადლობა მას ამისთვის, მან ფაქტობრივად მთავარი სათქმელი მე მგონი უკვე თქვა ჩვენი საზოგადოებისთვის და საბოლოოდ დასვა ამ აგენტურული პოლიტიკური ჯგუფების დიაგნოზი. რაც შეეხება შემდეგ მათ ნაბიჯებს, კიდევ ერთხელ ეს არის მთავარი პრობლემა. პრობლემა ის არის, რომ ჩვენ საქმე არ გვაქვს ქართულ პოლიტიკურ ჯგუფებთან, რომლებიც ვინმეს საერთოდ წარმოადგენენ, ესენი არიან აგენტურული ჯგუფები, რომლებიც მოქმედებენ გარედაკვეთით და გარედაკვეთი როგორც იქნება და როგორც და ერთადერთი რაზეც მათ მოძდით კამათი ერთმანეთთან, არის კამათი არა იმაზე, როგორ მოაწონონ თავი ქართულ ხალხს, არამედ ვინ და როგორ მოაწონებს თავს გარე ძალებს და ვინ იქნება უკეთესი შემსრულებელი მათი დაკვეთების და ვინ უფრო მეტ ნადავს მიართვებს ლანგარით უცხო პოლიტიკურ ჯგუფებს. ბატონ შალვა, ხვალ პრემიერ-მინისტრი წარდგება აქამდის წინაშე წლიური ანგარიშით, მთავარი საქმე როგორ ფიქრობთ რა ექნება? საქართველომ აჩვენა გამორჩეული მედეგობა იმ საერთაშორისო კრიზისების ფონზე, რომელსაც ჩვენ უკვე რამდენიმე წელია ვაკვირდებით იმის გამო, რომ ქვეყნები, ვინც პასუხისმგებელი იყვნენ საერთაშორისო წესრიგსა და უსაფრთხოებაზე, არ აღმოჩნდნენ სათანადო პასუხისმგებლობის სიმაღლეზე. თავის სიმაღლეზე რო ყოფილიყვნენ და საკუთარი ხალხის ნების განმახორციელებელი რო ყოფილიყვნენ ის ქვეყნები, რომელსაც ეკონომიკური და პოლიტიკური გავლენა აქვთ მსოფლიოში, არ იქნებოდა არც რუსეთ-უკრაინის ომი, არ იქნებოდა სხვა კრიზისები და მეტად უკეთესად იქნებოდა დღეს მსოფლიოს სხვადასხვა ერების ცხოვრება. მაგრამ სწორედ აი ამ გამოწვევების ფონზე საქართველოს ხელისუფლებამ აჩვენა გამორჩეული მედეგობა და არათუ კრიზისები შეიქმნა ჩვენთან, როგორც ეს მოხდა ევროკავშირში, როგორც ეს მოხდა ახლო აღმოსავლეთში და ქვეყნებში, ვინც ამ კრიზისის და ომების გარშემო ცხოვრობენ, არამედ პირიქით, საქართველომ შეძლო ამ პერიოდში. აეჩქარებინა საკუთარი ეკონომიკური განვითარების ტემპები, უზრუნველყო ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება და ფაქტობრივად ცეცხლის რკალში მყოფი ერთადერთი მშვიდობის კუნძული ყოფილიყო ამ რეგიონში. ამიტომ, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრს ექნება საუბარი ამ მიღწევებზე, ექნება საუბარი იმაზე, რომ ჩვენ დღეს სწორედ აი ამგვარი გონივრული პოლიტიკის შედეგად კრიზისებს კი არ ვებრძვით, როგორც ამას ევროკავშირის ქვეყნები აკეთებენ და ევროკავშირი, რუსეთი, ახლო აღმოსავლეთი, ყველა დღეს საფიქრალი აქვს, როგორ ამოვიდნენ იმ ეკონომიკური სტაგნაციიდან, სადაც იმყოფებიან. საქართველო პირიქით ეკონომიკურად ეკონომიკის ზრდის ტემპებით არის ლიდერი, არა მხოლოდ რეგიონში, ევროპაში და კონტინენტზე ერთის მხრივ და მეორე მხრივ ფიქრობს სამომავლო გეგმებზე და რეფორმებზე, განათლების სისტემის რეფორმაზე, სახელმწიფო მართვის სისტემის რეფორმაზე, ახალი იდეების განხორციელებაზე სახელმწიფო მართვის სტრუქტურებში და პროცედურებში, ასე რომ ეს იქნება მოხსენება, რომელიც აჩვენებს თუ რას ნიშნავს გონივრული პოლიტიკა და რამდენად გაუმართლა საქართველოს, რომ ამ კრიზისულ პერიოდში ქვეყანას მართავს ქართული ოცნება და არა ის აგენტურული ქსელები, რომელიც მოყვანაც ასე ძალიან უნდა ზოგიერთ სხვა ქვეყანაში. აი, უნდა გკითხოთ ჩემ ვერსიის კითხვებთან დაკავშირებით, იქ იყო საუბარი იმაზე, რომ რა ვიცი, ბიუროკრატის ხარისხი საქართველო მსოფლიოში 25 ადგილზე არის და ევროპის 40-ში არის. თქვენთვის როგორ ხაზდება, რა პოლიტიკის შედეგი არის ეს? ეს არის მათ შორის იმის შედეგი, რომ ჩვენ შევწყვიტეთ მავნე რეკომენდაციების გაზიარება, რომელიც სწორედ მმართველობის სისტემას ეფუძნებოდა. მათ შორის საპარლამენტო დონეზე ახალი რეგლამენტით, მათ შორის აღმასრულებელ დონეზე და ეფექტიანობასთან ერთად საქმიანობა ხელისუფლების გახდა მეტად გამჭვირვალე, მოქალაქეზე ორიენტირებული, სწრაფი და შედეგიანი, რაც მთავარია. ასე რომ ეს არის სწორედ გამოვლინება იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება და ქართული ხალხი და საქართველო იგებს მაშინ, როდესაც საქართველოს ხელისუფლება უსმენს ქართულ ხალხს და არა უცხო ხალხების წარმომადგენლებს. უნდა გკითხოთ ასევე სავალუტო ფონდთან დაკავშირებით, საუბარია, რომ საქართველოში არის უმუშევრობის დონე ისტორიულ მინიმუმზე არის შემცირებული ეს მსგავსი პროცესი, როგორ თავისთავად ეს გონივრული პოლიტიკა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ აწარმოა ბრიუსელის ზეწოლის მიუხედავად, როდესაც ჩვენ გვითრევდნენ ესკალაციაში და უნდოდათ რომ საქართველოც ყოფილიყო იმ დაპირისპირების ნაწილი, რომელშიც საკუთარი უგუნური ქმედებებით შეიყვანეს მთლიანად კონტინენტი, არ მოусმინეთ ბრიუსელს და ვიღებთ შედეგად იმას, რომ ჩვენთან უმუშევრობა არის ისტორიულ მინიმუმზე, სიღარიბის მაჩვენებელი არის ისტორიულ მინიმუმზე, ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდავ პროდუქტი არის ისტორიულ მაქსიმუმზე. აი ეს არის დამოუკიდებელი სუვერენული პოლიტიკის შედეგი. იქ, სადაც ეროვნულ ინტერესებზე იზრუნებ, იქნები მოგებული, იქ, სადაც იფიქრებ იმაზე, რომ ბრიუსელს როგორ ასიამოვნო, იქ იქნები წაგებული. ბატონ შალვა, სიძულვილის ენის სამყარო ერთსაც ვიკითხოთ თუ შეიძლება, როგორ მუშაობს დეპარტამენტი თქვენ აი ამ დეპარტამენტის საქმიანობას როგორ აფასებთ, იმიტომ რომ იცით რომ რამდენიმე საფრთხე სასამართლოშია ადმინისტრაციული საქმეები და აი ამ პროცესს როგორ უყურებთ, რამდენად იყო თავის დროზე აი დეპარტამენტის შექმნის საჭიროება? ჩემთვის განსაკუთრებით სასიხარულოა, რომ როგორც შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, სულ რაღაც ორ კვირაში ამ სამართლო სამოქმედების დღიდან სულ რაღაც ორ კვირაში რადიკალურად შეიცვალა სიძულვილის, ესე ვთქვათ, გამოხატულება სოციალურ მედიაში. და აღმოჩნდა, რომ თურმე რა ადვილი ყოფილა ამ პრობლემის გადაწყვეტა. თურმე როგორ გვახვევდნენ თავს გამოხატვის თავისუფლების სახელით სინამდვილეში ჩვენი სინამდვილეში დაპირისპირების და საზოგადოების გავლენის ქვეშ მოქცევის ინსტრუმენტს. სიძულვილი და სიძულვილის წახალისება, რომელიც დღეს იქცა სიმბოლოდ პროევროპულობისა, სინამდვილეში არის ინსტრუმენტი ერების დაქვემდებარების, ვინაიდან ეს პრინციპი, რომელიც ჯერ კიდევ ძველ რომში მოქმედებდა, ეს პრინციპი მოქმედებს დღესაც, გაყავი და იბატონე. აი ესე ვყოფდნენ იმისთვის, რომ ებატონათ ჩვენზე და დაემორჩილებინათ, გამოერიცხათ ტვინები ადამიანების და დაემორჩილებინათ მათი გენერალური ხაზისთვის. ვინაიდან სიძულვილის ენის მთავარი მიზანი, ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ადამიანების დათგუნვა, ბულინგი, რომ მათ საკუთარი აზრი არ გამოეხატათ მათ შორის სოცმედიაში ამ ბულინგის შედეგად. აი ეს მოგვიტანა აი ამ პროევროპულმა მიდგომებმა ვითომ გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით და თქვენ ნახეთ, რომ ეხლა მაისში იყო საია დამარცხდა სტრასბურგში, სწორედ იმიტომ რომ იცავდა სიძულვილის ენას და სტრასბურგმა ძალიან მკაფიოდ თქვა, რომ სიძულვილის ენა ეს არ არის გამოხატვის თავისუფლების ნაწილი და წარმოიდგინეთ თქვენ, რომ საია ახლა ვისი ფულით აკეთებდა ამას? ბრიუსელის დაფინანსებით ცდილობდა საქართველოში ლანძღვის, გინების, სიძულვილის ენის დაცვას და დამკვიდრებას ბრიუსელის დაფინანსებით. არ ვიცი ხა ეს თუ არ ცხვენია იმ ელჩებს, რომელიც აფინანსებდნენ ამ ორგანიზაციას და ასეთი მხილება, რომ მათი ფულით იყო მცდელობა, რომ არა მხოლოდ წახალისება სიძულვილის ენის, არამედ როდესაც ამაზე სახელმწიფოს ჰქონდა რეაქცია, ეს რეაქცია დაეთრგუნათ იმისთვის, რომ ქონოდა მეტი შესაძლებლობა სიძულვილის ენის, ამაში დახარჯეს ევროკავშირის მოქალაქეების ფული, გადასახადის გადამხდელების ფულს ხარჯავდნენ სიძულვილის ლეგალიზებაში და ნორმალიზებაში. ასე რომ აქაც დადასტურდა თუ ვის მხარეზე დგას ხოლმე უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ები და კარგია რომ სტრასბურგმა ამ საქმის ძალიან მკაფიო პასუხი გასცა. მინდა გკითხოთ ოკუპირებულ ცხინვალსა და რუსეთს შორის განვითარებულ პროცესებზე. ჩვენ თავდაპირველად ვიხილეთ ეგრეთ წოდებული სახელშეკრულებო ურთიერთობები, ამის შემდგომ იყო გაგლოებისა და პუტინის შეხვედრა და ამის ფონზე თქვენი ოპონენტები საუბრობენ იმაზე, რომ ანექსიის პროცესი კიდევ უფრო ღრმავდება და რომ მმართველ პარტიას არ აქვს შესაბამისი პასუხი ამ ყველაფერზე. თქვენ ოპონენტებს რას უპასუხებთ პირველ რიგში და მართლაც რა პასუხი უნდა ჰქონდეს ახლა ხელისუფლებას? თავისთავად ეს არის მიმდინარე შედეგები იმ ოკუპაციისა, რომელიც თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის უგუნური პოლიტიკის, გარედან წაქეზებული პოლიტიკის შედეგად რის წინაშეც საქართველო დადგა და სწორედ ეს არის საქართველოს ხელისუფლების ამოცანა, რომ ეს ოკუპაცია არ გადაიზარდოს ანექსიაში. და ამისკენ გვიბიძგებდნენ. 2022 წელს თქვენ რა გონიათ, აბა რო გვეუბნებოდნენ ესკალაციაზე გვიბიძგებდნენ რუსეთის წინააღმდეგ, ამის შედეგი რა იქნებოდა? ამას ყველა ხვდებოდა. ასეთი სულელი არავინ არ არის ბრიუსელში, რომ ვერ მიმხვდარიყვნენ რას ნიშნავს ესკალაცია და რა შედეგები შეიძლება ამას მოეტანა. და ამას ავარიდეთ თავი მაშინ, როდესაც აი ამ შენობაში, აი ამ საპარლამენტო დარბაზში, წინა მოწვევაში რადიკალურ აგენტურულ ჯგუფებს ჰქონდათ მცდელობა, რომ პარლამენტის გამოყენებით შევეთრიეთ ესკალაციაში და დღეს გვქონოდა ისეთი შედეგები, რომლის გამოსწორებაც იქნებოდა კიდევ უფრო მძიმე. ასე რომ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს გამოწვევა, რომელიც ჩვენ ოკუპაციის სახით გვაქვს, რაც შეიძლება მალე დასრულდეს და შესაბამისად ყველა ამგვარი სხვა თანმდევი გამოწვევებიც ოკუპაციასთან ერთად დასრულდება. ელენე ხოშტარიაზეც მინდა რომ გკითხოთ, ბოლო პერიოდის განმავლობაში მისი ადვოკატის ოკუპაციის დასრულებასთან ერთად დასრულდა. დიახ. მინდა გკითხოთ ელენე ხოშტარიასთან დაკავშირებით, როგორც მისი პარტიის წევრები, ასევე მისი ადვოკატი აცხადებს, ჯანმრთელობის მდგომარეობა კიდევ უფრო უარესდება და შესაძლოა რომ ელენე ხოშტარიას მოუწიოს ეტლში ჩაჯდომაც, ყოველ შემთხვევაში ამას ამბობენ ისინი და ამ ნაწილშიც ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობენ. თქვენ რა შეგიძლიათ ამ საკითხზე? ელენე ხოშტარიასთვის, ისევე როგორც სხვა მსჯავრდებულისთვის, შექმნილია სათანადო პირობები პენიტენციურ დაწესებულებაში ერთის მხრივ და მეორე მხრივ, თუ კი ვინმეს აქვს ჯანმრთელობის პრობლემები, აქვს სათანადო უფასო სახელმწიფო სამედიცინო მომსახურება, ისევე როგორც სხვა. ჩავრდებულებს, ასე რომ ელენე ხოშტარიას მიმართ რაიმე სხვა სახის მიდგომები არ არის, თუ კი აქვს ჯანმრთელობის პრობლემები, სახელმწიფო უფასოდ აწვდის მას ყველა საჭირო სამედიცინო მომსახურებას, რაც მას სჭირდება, ისევე როგორც ამას აკეთებს ყველა მსჯავრდებულის მიმართ. ბატონო შალვა, რამდენიმე კითხვა მინდა რომ დაგისვათ. უპირველეს ყოვლისა ევროპულ საბჭოს რეზოლუციასთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ, იქ საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ევროსაბჭოს წევრობასთან შეუთავსებელი არის ქართული ოცნების პოლიტიკაო და რას აპირებთ? იყო საუბარი დიალოგზეც, მათ შორის რა წინაპირობები იყო დასახელებული, პატიმრების გათავისუფლება, კანონების შეცვლა და ასე შემდეგ. რას აპირებთ, როდესაც ისინი ამბობენ, რომ ევროსაბჭოს წევრობასთან შეუთავსებელი არის ქართული ოცნების პოლიტიკა? ევროსაბჭოს სადამფუძემდებლო დოკუმენტებთან შეუთავსებელი არის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ეს რეზოლუცია. ვინაიდან პირველი, რასაც ის არღვევს, ეს არის ქვეყნების სუვერენიტეტს. სადაც არ არის ქვეყნის სუვერენიტეტის აღიარება, ეს აღარ არის უკვე ევროსაბჭოს ინსტიტუცია, რომელიც ევროსაბჭოს ძირითად პრინციპებს ეფუძნება. ასე რომ აქ ჩვენთვის ნათელია საბჭოთა მენტალიტეტის მქონე რეზოლუციებს ჩვენთვის იმაზე ნაკლები ფასი აქვს, ვიდრე ის ქაღალდი, რომელზეც ის იბეჭდება. ანუ არაფრის შეცვლას და გათვალისწინებას არ აპირებთ. სუვერენიტეტის გაუქმებას არ ვაპირებთ. რა თქმა უნდა, საქართველოს სუვერენიტეტის გაუქმებას არ ვაპირებთ. რა თქმა უნდა, ზუსტად ამას ვკითხავ. ზუსტად ამას ვთქვი, რომ გავაუქმოთ საქართველოს სუვერენიტეტი. იმიტომ რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სადამკვირვებლო მისია იყო 2024 წელს, რომელიც ცდილობდა მისი ხელმძღვანელი ბატონი ბულაი ცდილობდა ზეწოლას ეუთოს სადამკვირვებლო მისიაზე, რომ შეეცვალათ ეუთოს ანგარიში. ანგარიში, რომელიც ეუთოს ჰქონდა გამზადებული დაკვირვების შემდეგ და როდესაც ერთობლივი ბრიფინგი უნდა გამართულიყო, ამ ბრიფინგამდე იყო მცდელობა, რომ პირადი ინდივიდუალური ზეწოლით ეძულებინათ ეუთო, რომ შეეცვალა საკუთარი ანგარიში. და ბატონი ბულაი გახდათ პასეს დელეგაციის ხელმძღვანელი და რომ წარმოვიდგინოთ რა რამდენად შეიძლება ვენდოთ და პასეს ანგარიშიც გვახსოვს ჩვენ მაშინ მათი დელეგაციის იყო აბსოლუტურად ცრუ ანგარიში, რომელიც ბატონმა ბულაიმ შეადგინა და რომ წარმოვიდგინოთ რამდენად ცრუ შეიძლება იყოს ეს ადამიანი, გუშინდელ რეზოლუციაში ის იყო ავტორი ცვლილებისა, რომლითაც ითხოვდნენ, რომ ჩაწერილიყო რეზოლუციაში, რომ სააკაშვილი არის პოლიტპატიმარი. აი როცა ასეთ ადამიანთან გვაქვს საქმე, რომელიც ცდილობს გამოიყენოს საერთაშორისო ინსტიტუტები, რომ იმისთვის, რომ სააკაშვილი გამოაცხადოს პოლიტპატიმრად, საქართველოს უკანასკნელი დიქტატორი, წამების სისტემის შემქმნელი, მათ შორის წამების სისტემის მათ შორის რაც აღიარებულია სტრასბურგის ევროსაბჭოს ინსტიტუციის, სტრასბურგის სასამართლოს მიერ და არა ამ პოლიტიკური დოკუმენტებით, რომ წამების სისტემა ქონდა შექმნილი მიხეილ სააკაშვილს, აი ეს ადამიანი რა ამ ადამიანისგან რა ობიექტური დასკვნები და შეფასებები შეიძლება ველოდოთ. ამიტომ კიდევ ერთხელ ევროს პასე და ევროპარლამენტი ხედავთ, რომ ერთმანეთისგან არ განსხვავდება, ეს არის ერთი და იგივე სახეები, პოლიტიკური ჯგუფები და ასე ვთქვათ, რომელიც ერთმანეთისგან იწერენ სხვადასხვა ტექსტებს. და კიდევ ერთხელ საქართველოს სუვერენიტეტის დათმობას არ ვაპირებთ. ჩვენ ევროსაბჭოში შევედით 99 წელს იმ იმედით, რომ ჩვენი სუვერენიტეტი ყოფილიყო გაძლიერებული და დღეს ევროსაბჭოს ერთ-ერთი ინსტიტუცია პასე არის საქართველოს სუვერენიტეტზე ერთ-ერთი მთავარი თავდამსხმელი. ეს უნდა გავაცნობიეროთ აი ამ სავალალო მდგომარეობაშია დღეს პასე. 99 წელს რომ შევედით ბატონ შალვა და ევროსაბჭოს წევრები რო ვართ, ელოდებით თუ არა რომ ბოლოს შეიძლება საერთოდ გარიცხონ საქართველო ევროსაბჭოდან თქვენი ამ პოლიტიკის გამო? მთავარი პრობლემაა ის კი არ არის საქართველოს და მთავარი პრობლემაა რომ ისინი საკუთარ თავს რიცხავენ, აშორებენ იმ ფუნდამენტურ პრინციპებს, რომელზეც დაფუძნებულია ევროსაბჭო. ამიტომ პრობლემა ჩვენ უყურეთ, ჩვენ არ მონაწილეობთ, ჩვენ მით უმეტეს რომ ჩვენი ასამბლეა დიახ არ მონაწილეობს. დიახ. ჩვენი დელეგაცია არ სწორედ ამიტომ რომ საქართველოს სუვერენიტეტს არ აღიარებენ. პასე არ აღიარებს საქართველოს ქართული ხალხის სუვერენიტეტს. აი ის რაც 9 აპრილი, 89 წელი, 90 წელი ჩვენი სისხლით და ბრძოლით მოპოვებულ დამოუკიდებლობას არ აღიარებს პასე. და ის, ვინც არ აღიარებს ქართველი ხალხის სუვერენიტეტს და საქართველოს დამოუკიდებლობას, ჩვენ ასეთ ინსტიტუციასთან არანაირი ურთიერთობის რესურსი არ გვაქვს მანამ, სადამ არ აღიარებენ. აიღებთ თუ არა, რომ ჩვენი ქვეყანა შეიძლება თქვენი პოლიტიკის გამო ევროსაბჭოდან საერთოდ გარეცოს. ასე რომ საქართველოს დელეგაცია არ მონაწილეობს, თქვენ ეს რამენაირად იგრძენით თქვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ან თქვენი აზრით პარლამენტმა რამე იგრძნო, რაიმე მოაკლდა ჩვენს არა, თქვენი აზრით, აი პასეში უკვე მე მგონი წელზე მეტ წელიწად ნახევარია ხომ, რაც პასეში საქართველოს პარლამენტის დელეგაცია არ მონაწილეობს, სწორედ იმიტომ, რომ პასე არ აღიარებს ქართული ხალხის სუვერენიტეტს და საქართველოს დამოუკიდებლობას. თქვენი აზრით, აი თქვენ რამე დაგაკლდათ, ჩვენ ქვეყანას რამე დააკლდათ, რა, მაგალითად რა? რა დაგაკლდათ? ინსტიტუტის ნაწილი აღარ იქნება საქართველო. რა დაგაკლდათ? თქვენ რა დაგაკლდათ იმით, რომ ქართული ხალხის მოძულე ადამიანებთან არ აქვს საქართველოს პარლამენტს ყოველდღიური ურთიერთობა. ქვეყანა იქნება თუ არა ევროსაბჭოს წევრი? ჩვენთვის არ დაგვაკლდება ამით. ეს ორ უბრალოდ ჩვენთვის მნიშვნელობა აქვს ორ რამეს. ჩვენთვის მნიშვნელობა აქვს ორ რამეს და ქართულ ხალხს ჩვენთვის მანდატი მოცემული აქვს ორი მთავარი ამოცანისთვის. ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ქართული ხალხის კეთილდღეობის გაძლიერება და ამ ორ ამოცანას ვემსახურებით ჩვენ. რომელი ინსტიტუციაც ამ ორ ამოცანას ხელს შეუწყობს, იმ ინსტიტუციას ვეთანამშრომლებით. რომელი ინსტიტუციაც ხელს არ შეუწყობს და პასე სწორედაც ხელს არ უწყობს, ვინც ჩვენ სუვერენიტეტს არ აღიარებს, ის არ ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებს. და სწორედ ამიტომ ვთქვი მე, რომ პასე, ევროპარლამენტი დღეს თავს უთანაბრებს რუსეთის საოკუპაციო პოლიტიკას და მეტიც კი. თუკი რუსეთი არ აღიარებს საქართველოს სუვერენიტეტს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის მეხუთედზე, პასე და ევროპარლამენტი არ აღიარებს საქართველოს სუვერენიტეტს საქართველოს სრულ ტერიტორიაზე. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ საკუთარი თავი გაუთანაბრეს საოკუპაციო პოლიტიკას. ბატონო შალვა, და კონკრეტულად ვინც არ აღიარებს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს, რუსეთზე მინდა გკითხოთ, თქვენ ყოველ კვირაში განცხადებებს ბრიფინგზე აცხობთ და აკრიტიკებთ ევროპარლამენტს, რეზოლუციებს და ასე შემდეგ. აგერ ანექსია მიმდინარეობს, ეხლა იცით რაც ხდება ცხინვალში, კამბოლოვი დანიშნეს, გაგლოევი პუტინმა გადაიყვანა მრჩევლად და ახლა იქ განცხადებებს აკეთებენ, რომ ყველაფერი იქიდან მიდის, რომ რუსეთის ფედერაციის დაქვემდებარებაში ოფიციალურად გადავიდეს ცხინვალის რეგიონი. არის თუ არა თქვენი აზრით ეს ანექსია? აფასებთ თუ არა ამას როგორც ანექსიულ პოლიტიკას და ისეთი თამამი და კრიტიკული რატომ არ ხართ რუსეთის ამ ანექსიური პოლიტიკის მიმართ, როგორც ევროკავშირის მიმართ ხართ ხოლმე? ჩვენ არათუ საგარეო საქმეთა სამინისტრო. ჩვენ არათუ კრიტიკული, ჩვენ ქართულმა ოცნებამ მივაღწიეთ, რომ სტრასბურგმა სასამართლო დოკუმენტით დაადგინა რუსეთის ეფექტური კონტროლი ცხინვალის რეგიონზე და აფხაზეთზე. ეფექტური კონტროლი სამართლებრივი ენიდან პოლიტიკურში რომ გადმოვთარგმნოთ, ნიშნავს ოკუპაციას. ასე რომ ჩვენ ქართულმა ოცნებამ და არა სააკაშვილის რეჟიმმა, რომელმაც სწორედაც რომ შესაძლებელი გახადა ოკუპაცია 2008 წელს, ჩვენ ქართულმა ოცნებამ მივაღწიეთ იმას, რომ სტრასბურგის სასამართლო დოკუმენტით დადასტურებულია, რომ რუსეთს ოკუპირებული აქვს საქართველოს ორი ტერიტორია. ამიტომ ეს არის ჩვენი პოლიტიკა, სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება ერთის მხრივ და პოლიტიკური მექანიზმების გამოყენება, რაც გულისხმობს, რომ თავიდან ავიცილოთ სწორედაც ის რისკები, რომელიც უკავშირდება ანექსიას. ამ რისკებს იცილებთ თავიდან. საგარეო უწყება არაფერს არ ამბობს იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ეს გააკეთონ მართლაც. კონსტიტუცია შეცვალეს ადგილზე. ჩვენ გვიბიძგებდნენ, მათ შორის გარედან, როდესაც ჩვენგან ითხოვდნენ რუსეთთან ესკალაციას, თქვენი აზრით ამ ესკალაციის შედეგი შესაძლოა თუ არა ყოფილიყო მათ შორის ანექსია ოკუპირებული ტერიტორიების. რა თქმა უნდა, შესაძლოა ეს ყოფილიყო. და ვინც კი ჩვენ ამას გვიბიძგებდა, რომ ესკალაციაზე წავსულიყავით რუსეთზე. ის ადამიანი ქართული ხალხის მეგობარია თუ მტერი? აი ასე შეხედეთ ამ ყველაფერს და მერე გადაახვიეთ უკან, შეხედეთ ვინ იყვნენ ისინი, უცხოელები და ქართველები ამ პარლამენტის შენობაში, მათ შორის წინა მოწვევის დროს, ვინც გვიბიძგებდა ჩვენ ესკალაციაზე, ეკონომიკურ ომზე რუსეთთან, რომელიც სამხედრო დაპირისპირებაშიც აუცილებლად გადაიზრდებოდა, თუ კი ვინმე იცნობს საქართველოს უახლეს ისტორიას. მე ხა ვდუმავ, როცა ვამბობ ამ ყველაფერზე, რას გულისხმობ? არაფერს ამბობს და ორგვერდიანი დოკუმენტი რო წაგვიკითხეთ ბრიფინგი ევროპარლამენტის წინააღმდეგ რუსეთთან დაკავშირებით რატომ არ მომაცდათ ასეთი ბრიფინგი? მაგალითად, შალვა პაპუაშვილმა, პარლამენტის თავმჯდომარემ რუსეთის ანექსიულ პოლიტიკაზე ერთი ბრიფინგი ყველა გამოწვევას აქვს სათანადო პასუხი და ინსტრუმენტი გამოიყენება. იქ სადაც საჭირო არის სიტყვით რეაგირება, არის სიტყვით რეაგირება, იქ სადაც საჭირო არის საქმით რეაგირება, არის საქმით რეაგირება, იქ სადაც საჭირო არის სამართლებრივი რეაგირება სტრასბურგის გამოყენებით, არის სამართლებრივი რეაგირება, ყველა ეს ინსტრუმენტი, ის რომ ყველა ეს ინსტრუმენტი სათანადო დროს, სათანადო ასე ვთქვათ, აქტორის მიმართ გამოიყენება, სწორედ ამის შედეგი არის დღეს ის თუ სად არის საქართველო. ეკონომიკურად ყველაზე მზარდი ქვეყანა, პოლიტიკურად ყველაზე უსაფრთხოების მხრივ ყველაზე დაცული ქვეყანა და პოლიტიკურად ყველაზე მყარი ქვეყანა რეგიონში. ანუ ბატონო შალვა, კარგი, დასვას კითხვა და მერე უნდა დაგეკითხოთ. კი ბატონო. საკანონმდებლო ინიციატივა უკანონო მიგრაციასთან ბრძოლა, როგორც გამოწვევა მსოფლიოში, რამდენად მნიშვნელოვანია ამ საკანონმდებლო ინიციატივის გამრავლვა, რომელსაც დღეს უკვე მოგსაქმებთ? თავისთავად ვხედავთ ჩვენ, რომ მსოფლიოსთვის და ბევრი ქვეყნისთვის ეკონომიკურ განვითარებასთან ერთად იმატებს უკანონო მიგრაციის პრობლემა. ამიტომ სხვათა შორის თუ შევხედავთ ჩვენ რომ უკანონო მიგრაციის გამოწვევები რო არის საქართველოში, ეს ერთის მხრივ არის პრობლემა, რომელიც უნდა მოგვარდეს სწორედ ამგვარი საკანონმდებლო ცვლილებებით, თუმცა მეორე მხრივ ეს არის ინდიკატორი საქართველოს ეკონომიკური განვითარების. იმიტომ ხდება მომხიბვლელი სხვა ქვეყნებისთვის, რომლებიც ცდილობენ ლეგალური თუ არალეგალური გზით საქართველომდე მოაღწიონ იმისთვის, რომ მიიღონ ის ეკონომიკური სიკეთეები, რომლითაც შეუძლიათ საქართველოში ისარგებლონ. ამიტომ ესეც ინდიკატორი არის საქართველოს ეკონომიკური განვითარების და უსაფრთხოების. საფრთხეების მქონე და ეკონომიკურად დაქცეულ ქვეყანაში არავინ არ მიდის არც ლეგალური და არც არალეგალური გზებით. ამიტომ ესეც ამის ინდიკატორია. რაც შეეხება კანონმდებლობას, სწორედ ამიტომ ჩვენ ეკონომიკურ ზრდას ზრდის კვალდაკვალ იზრდება რისკები და ასე ვთქვათ, ხიბლი იმის, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში არალეგალური გზებით, მათ შორის სხვადასხვა შეფასებებით 20,000-მდე არალეგალური მიგრანტი არის დღეს საქართველოში. შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან სისტემურად უდგება ამ პრობლემას, გამოვლენას უკანონო მიგრანტებისა და მათ გაძევებას ქვეყნიდან და პარლამენტი მთავრობასთან კონსულტაციით სწორედ მუდმივად აკვირდება თუ რა სამართლებრივი მექანიზმები არის კიდე დამატებით საჭირო შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის და სწორედ ეს პროცესი არის, რომ ჩვენ მივცეთ ყველა სამართლებრივი მექანიზმი, რათა ეფექტიანად შეძლონ ამ პრობლემის აღმოფხვრას. ჯარიმების შემცირება იგივე საკანონმდებლო ინიციატივა. ერთი და გავა. ჯარიმების შემცირება სიჩქარის გადაჭარბებასთან დაკავშირებით, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ ჯარიმები? ესეც არის დაკვირვების და ანალიზის შედეგი. ვიცით, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის საგზაო უსაფრთხოება და მნიშვნელოვანია მათ შორის, რომ ძირითადი მიზეზები ავტოსაგზაო შემთხვევებისა იყოს აღმოფხვრილი, იმისთვის, რომ შემცირდეს ავტოსაგზაო შემთხვევები, განსაკუთრებით, როდესაც ამ შემთხვევებს აქვს ლეტალური შედეგი. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ სხვადასხვა ინსტრუმენტი გამოვიყენოთ გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობის საწინააღმდეგოდ და რომელიც ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ავტოსაგზაო შემთხვევების. ჯარიმები არის სანქციები, ასე ვთქვათ, გაზრდა არის ერთ-ერთი ესეთი მექანიზმი. ჩვენ გავზარდეთ რადიკალურად სანქციები მინიმალურ დარღვევებზეც. შემდეგ დააკვირდა შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოგვცა თუ არა ამან შედეგი. დიდი შედეგი არ მოგვცა. რაც მოგვცა იყო ის, რომ მინიმალურ დარღვევების შემთხვევაში იყო მაღალი ფინანსური ტვირთი მოქალაქეებისთვის, ამიტომ ჩვენ ავირჩიეთ ამ ცვლილებით უფრო დიფერენცირებული მიდგომა, სადაც იქნება სამი, ასე ვთქვათ, კლასი დარღვევის, მინიმალური გადაჭარბება, მეტი გადაჭარბება, დიდად გადაჭარბებული და იქნება შესაბამისი სიჩქარის გადაჭარბების ადეკვატური სანქცია. და ვნახოთ, ამასაც დავაკვირდებით, რა შედეგები იქნება, ეს მუდმივი პროცესი არის იმისთვის, რომ ჩვენ მივაღწიოთ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებას. ბატონ შალვა, გუშინ ექვსი თვით აკრედიტაცია ჩამოართვეს ფორმულას ჟურნალისტ ნინი ბალანჩივაძეს და ეს მოხდა მას შემდეგ, რაც თქვენ კიდევ ჩააკორექტირეთ თქვენი ბრძანება ამ აკრედიტაციასთან დაკავშირებით. არაერთხელ ყოფილა ესეთი კომენტარები ეთერებში, მაგრამ ამ. კომენტარებში და ამ სიუჟეტში რა დაინახეთ ისეთი, რომ აი რა დაიყო? ზოგიერთი დეპუტატი მაგალითად პასუხობდა კიდეც. უბრალოდ მარტივი უპირველეს ყოვლისა, დარღვევა და არც არავის არ უთქვამს, რომ აი არ გეწერებით და ასე შემდეგ. უპირველეს ყოვლისა. რაც შეეხება აგიტაციის შეჩერებას, ამ კონკრეტულ შემთხვევას არანაირი კავშირი არ აქვს წესების ცვლილებასთან. ეს ძველი წესები რაც იყო აქამდე მოქმედი 3 წელია რაც ეს წესები მოქმედებს, ზუსტად იმ წესების მიხედვით არის და არის მარტივი საკითხი, თუ მარტივი საკითხი არის. საქართველოს პარლამენტში ჟურნალისტური საქმიანობის მსურველმა უნდა დააკმაყოფილოს, უნდა დაიცვას ის წესები, რომელიც დადგენილი აქვს საქართველოს პარლამენტს. მედია იმყოფება საქართველოს პარლამენტში, ადმინისტრაციულ შენობაში, რომელსაც აქვს თავისი წესები. ვინც არის მზად, რომ ამ წესებით იმუშაოს, მას აქვს შესაძლებლობა მუშაობის. ვინც არ არის მზად, რომ ამ წესებით და საკუთარი წესებით იმუშაოს, იმას შეუძლია, მას არ მიეცემა ამის შესაძლებლობა. ამიტომ სწორედ ეს იყო რომ როდესაც არის, არა, ნუ ეხლა რომ უყურეთ პრობლემა, ნუ ეხლა თქვენ გუშინდელი სხდომის არ იყოს, თუ გინდათ ეხლა სასამართლო პროცესი გამართოთ და ადვოკატი იყოთ, შეგვიძლია ჩამოვიტანოთ ჩემი ჩაქუჩი და განვსაჯოთ ეს საკითხი, მით უმეტეს, რომ გუშინ ასევე სოციალურ ქსელში ნახეთ ვიდეოები, სადაც ეს ჟურნალისტი როგორ ყელყელაობდა მის მიერ დადებული ვიდეოთი მანამდე, როგორ ემზადებოდა, რომ დადევნებოდა დეპუტატებს. აი ასეთი მიდგომა მას ასეთი საჯარო აგდებული დამოკიდებულება საქართველოს პარლამენტის და პარლამენტის წევრების მიმართ, ხალხის არჩეულების მიმართ. არა, ეს უბრალოდ ადასტურებს იმას, რომ ეს შემთხვევითი მოვლენა კი არ იყო, ეს იყო განზრახული, დაგეგმილი პროცესი. არა, ეს არის განზრახი მიდგომა, როდესაც დეპუტატის სურვილის საწინააღმდეგოდ არის მცდელობა მასთან ინტერვიუის, ასე რომ კიდევ ერთხელ, ვინც წესებით მოქმედებს, მას აქვს სრული შესაძლებლობა და მე ეს სტატისტიკა არაერთხელ მithქვამს, რომ ათობით ათასი ამ 3 წლის განმავლობაში 30,000 შემოსვლა იყო თუ არ ვცდები ჟურნალისტების და სულ არის რამდენიმე ათეული შემთხვევა. შინაარსს რა მნიშვნელობა აქვს? შინაარსს რა მნიშვნელობა აქვს წესებთან? შინაარსს რა მნიშვნელობა აქვს? თქვენ შუქნიშანზე წითელზე რო გადიხართ, ამ დროს რუსეთზე ცუდს ამბობთ, ამ დროს არ უნდა დაჯარიმდეთ და თუ რა ხდება? არასწორად წესი წესია. წესი წესია, ვინც წესის მიხედვით მოქმედებს, მისთვის არის სრული შესაძლებლობა იმუშაოს საქართველოს პარლამენტში. ხედავთ, რომ ევროპარლამენტთან შედარებით გვაქვს ძალიან ლოიალური და მობიელი პოლიტიკა. არა, უყურეთ, ევროპარლამენტში მსგავსი ქმედების გამო მთლიან ტელევიზიას აუკრძალეს ერთ წლის განმავლობაში. ასე რომ კი, მათ შორის პარლამენტს შეეძლო ამ შემთხვევაში მთლიანად ტელევიზიისთვისაც შეეზღუდა აკრედიტაცია, მაგრამ ევროპარლამენტისგან განსხვავებით საქართველოს პარლამენტი უფრო დემოკრატიული და მობიერი არის. მადლობა.